მოგესალმებით, დილამშვიდობისა. მოვიდეთ თქვენთან და დღევანდელში. ველოდებდი ჩემ რიგს. ისეთი სიტუაცია. გამოვედი. გავიკეთე ანალიზები, ეს აღარ მინდა. გავიკეთე ანალიზები, მეგობრებო. ზოგი პასუხები იქნება. მუშაბათს. წავედით, აბა ეხლა ის ხო უნდა ჩავასხათ საწვავი. ისე როგორ შეიძლება, მე რო წამომიყვას იქ თუ არ მიმიყვანა. აბა ისე როგორ შეიძლება, ექსკურსია არის ეგა. ეგატკილი. ის რომ მეორეთ ისე უნდა წამოვიდე სახლიდან მაგ მიმართულებით. მეიძით როგორ არ მიყვარს იქ რომ უნდა გადმოვიდე ხოლმე. ძალიან არ მიყვარს. ისე ვიქ მიდიხარ ხო იმ ადგილას? რატო არ გიყვარს გაიყავა და გალევინეს? ეხაც დავლე. ეხაც დავლე. ყავას მაინც დავლე. კოფე ტაიმ. აბა, არავ ჩანვარ მე მგონი. ვერა. ძალიან ახლოს ვარ და მაგიტო. მინდა რომ სარკეში გადავიღო ჩემი თავი და არავჩანვარ. სარკე ვინ არის მსოფლიოში ყველაზე ლამაზი? ვიცი. შენ ყველაზე ლამაზი ხარ, მაგრამ არის ერთი. როგორი მწარე ზღაპარი იყო იმ დედოფლისთვის, არა? კი. ეს რომ მიჭერს, ეს როგორ არ მიყვარს, მე დაიცვით ეს. ეხა მივალ სახში და მათ ეს ყოველში წასვლის დროც მოვიდა. აი ესეთი ამბები. ანალიზის პასუხები იქნება ხუთშაბათს. და მე ვფიქრობ, რომ წავალ ისევ ლარისასთან. ჩემი ექიმი ლარისა. ძალიან კარგი პიროვნება. ყოველთვის სარკესთან გიჭიროს. ძალიან კარგი პიროვნებაა და თან ძალიან ნიჭიერი ცოდნე ექიმი. რა ვიცი, თუ მაგალითად თქვენ გიყვართ მცენარეულით კურნალობა, მე გავუწევ რეკომენდაციას ლარის. ძალიან დიდია. მომიყვანე კაფეში. მომიყვანა კაფეში. წავედი, აბა ეხა ყავა მოვადუღებინო. კაფე. აი კაფე. გადავედით. ორი. კი, ორი.
გუშინ ხო ორი კოზით გავაკეთებინე და ძალიან ტკბილიაო და ხა ერთი კოზით გავაკეთებინე და მაინც ტკბილიაო. კეთობა ეს ძალიან პატარა ჭიქებია და იმიტომ რომ სამსახურში უფრო დიდებია. ზებრა გინდა ბიჭო. ზებრა, ზებრა. ხო, აი ამბავი ჩამაკ. მაგე თქვათ ხოლმე. Glucoza normașia. Ეგ გამოჩნდა ეგ ანალიზი. Anu, șakari. Ara mak megobrebo. Madloba gmets qolaze, magra me magisi meshino da imitoro. Mama chemsa akda. Tumtsa fikrobt ro mama chemsa chedzenili ak, magra mekimeli magas khome. არითვალისწინებენ აქვს გენეტიკური ხوارაფერი არა გაქომ კითხა. წვიმა დაიწყო. მე ხო პირველად ვიყავი დღეს ამ ექიმთან და ეხლა როგორ დაიწყო. პირველ რიგში, სუპერველი რაც მიკითხა, სიგარეთ ეწევიო? მე მოატვილე ხო? არა მე მერე ოპერაცია გააქვს რამისა გაკეთებულიო? არა მეთქი. COVID გადატანილი გააქვსო? ალბათ კი მეთქი, მაგრამ დადასტურებული არაო ხო? ოფიციალურად არ გაქვს დადასტურებული. არა გვაქვს ჩვენაც ერთ კონდა, მაგრამ არ წავედით მაშინ. არა ვიყავით ეს ძე და არ მოვიდა. ეგ უკვე მეორეც რომ მქონდა. დაგვიანებულზე მიხედი ზან. მეორეც რომ მქონდა, აი მაშინ ომიკრონი. რამის რომ მოვკვდე? პირველი არ იყო ეგეთ რთული. თვითონის COVID-19 ხო? ალერგიული ხო არა ხარო? კი მეკი. თვალები მიშუკდება მეთქი, ძირითადად მაგ ჩივილებით მივედი. და ფეხებში მაქვს რაღაცა პატარ-პატარა უსიამოვნო ჩხლეტები, ეგ ხო თქვენს გიყვებით ხოლმე? ყველაფერს. არ მომეწონა ეს. არც მე. შენი ზებრა. დიდათ არა, მაგრამ მეც გაია ხა. მართლა ნამდვილი ზებრის გემოა გავუტ. ხო და მერე უკვე შემეკითხა გენეტიკურ დაავადებებზე. და უთხარი მამაჩემზე და დედაჩემს ცნებები აწუხებს ხოლმე. ეგ ისეთი რაღაცაა ეხლა რომ ცოტა რომ ასაკში მიდის ადამიანი ყველას აწუხებს. თვალები რომ გიშუკდება ეგ იქნება ალერგიის ბრალიო ეგრე მითხრა. ჯახარი არ გექნებაო, წინდა წინ მითხრა. მაღალიო, ნორმაში გექნებაო, ზეპირათ იციან უკვე რომ დაგინახავენ, რა ვიცი, რა გაკ და როგორა გაკ. დინას არ გაიქეთ ანალიზები, ხო? დინასი, შაქარი არ გექნებაო, თუ საფუძვლიანი კრებ ის გინდაო, კვლევაო. ანუ მიდრეკილი ხარ თუ არა დიაბეტისგან და ძალიან საფუძვლიანად რომ გამოიკვლიო ეს ყველაფერი, სხვანაირი ანალიზი არის საჭირო და ფასიანია, მე მგონი რომ 60 ლარი, 70 ლარი ეს და იმ წუთში არ ამქონდა, თორე არ მენანება ხოლმე ეგეთ რაღაცეებში, მეგობრებო, ნამდვილად ფული გამოვიკვლევდი, მაგრამ ეხლა არ ვიყავი რა მაგისთვის მზად, უბრალოდ მინდოდა რომ თუ რაღაცა არის ეხლა იქაც გამოჩდება. მომატებული იქნება ცოტა მაინც. საფუძვლიანი ეგ ანალიზი ცირას ნიშნავს. მიდრეკილება თუ აჩვენებს ალბათ. კი. მიხდის. თუ თამაშობს რაღაც ზღვარს, მიიღმა თუ გადის და საერთოდ ნორმა გიჩვენა ხო? ნორმა მიჩვენა. ხო და მაგრამ აღარ გინდა. ცოტა უნდა იყოს მაშინ ზომი, ზომილება ხო ესია რა გია?
უნდა იყოს. მადლობა ღმერთს, რომ გლუკოზა არის ნორმაში. ჩემი უფრო გასასინჯი იმენ შეკარსავს. რა შეკარსავს? ჩა დასოშო. ამას მიარავს რა? აუა, ჩაი. მარად კი. აა, შაქრიანებსო. ხო. ბილეური რო გითხრა. ხო და გავიკეთე კიდე TSH-ში, ანუ ეკფასიანი იყო, აი ამისი ჩიკვის ჰორმონი, ვნახოთ ერთი როგორ იქნება მან საქმე. სისხლის საერთო. ну да რაღაცა კრეატინინიო თუ რაღაცა თქვა რა ვიცი აღარ მახწოს ეგენი იქნება ხუჩაბად პასუხები ხო და საინტერესო ის არის რომ შემოხედავენ ექიმებმა აი და დასწავლობენ ხო ამდენი ხანი და მე ფასდება მართლა ეს შრომა. სახეზე რომ შემოხედავს ექიმი, უკვე იცის. რა საინტერესოა. ნუ სტრესებზე მოუყევი ახლა მკითხა ხო არა გქონდა სტრესი რამე და დანილიო და უბრალოდ თავიდან მე ვუთხარი მაგას. ხო და რა იყო და მე ვუთხარი ჩემ ძმის ამბავი. ასე რაღაცები მოუყევი ხა სტრესები ყველასა გვაქვს რა ვიცი ვინ არის რო სტრესი არ აქვს ნერვიულობის გარეშე პირადი ცხოვრებაო მე ვთხარი ძალიან კარგი მეუღლე მყავს მეთქი და ორი ბიჭი ძალიან კაიო ხო და თავი სტრესის წყარო არ ვთხარი ჩემ მეუღლეო ეგო ეგოტყუილ იქნებოდა გიასნაირი მშვიდი ადამიანი როა შემხედრო და მე არ ვიცი რა მართლა როგორ ვიქნებოდი იმიტომ რომ ეს რამდენიმე აჩაღობა არა მე ერთ შევესწარი მაგის მერე კიდე იყო ჩვენ ოჯახში მე უკვე გიასთან ვიყავი მაგ დროს და იქ აღარ ვიყავ სახში ხო და წარმოიდგინეთ სააკაშვილის დროს რომ მაინც ხდებოდა ეგეთი რაღაცები, რა ვიცი, ნუ ჩვენ არ მოხდა და. ხო, ნუ და გიას ხასიათი მართლა ძალიან დამეხმარა. მე ეს ჩემი ძმის ამბავი. რა ვიცი რა. მემოძვირფასებო ერთი სიტყვით ადამიანი სტრესის გარეშე ცხოვრება მე მგონი რომ არავის არ აგვაქვს. მარტო მე არა, ყველა ესე ვართ. შეიძლება ეს ოჯახური არ იყოს და რამე ოჯახში არ იყოს, მაგრამ Facebook-ი არის სტრესი, რო გახსნი, თავი და ბოლომდე სტრესია. აქ ეს მოკვდა, იქ ის გაუპატიურეს, იქ ბავშვი და ფეხმძიმდა 12 წლისა, იქ რა, ნუ არ ვიცი რა, არ ვიცი. ძალიან სტრესია, აბარა არის. ყოველდღიური ჩვენი ცხოვრება არის უსტრესი. დედა, რაც ფასიეძე დავდექი. ხო იცი იმ დღეს რა, ოჯახშიც კი უსიამო ლაპარაკი. უთხარი გუშინ მე, ძალიან რთული და მძიმე დღე გქონდა მეთქი გუშინ. ხო, აი Facebook-ზე. მეთქი, იმიტომ რომ ხო მოგეყევით დიაზე. შემთხვევით გადავედი რაღაცაზე. მესენჯერიდან. ანუ აღარ მახსოვს რა, თუ ამომიგდო რაღაც. ხო და ეს ინფორმაციები, ეს მკვლელობები, ეს გაუპატიურება იმ მონაზვნის. ისე მაგრამ ვინერვიულე, რომ მე უკვე სახში სულ რაღაცნაირ დაძაბული ვლაპარაკობდი. მე სამსახურში რო წავედი და ერთი კაი მეგობარი ბიჭი არის ჩემი, დავმეგობრდით. როგორ ახარო გია? როგორ ვიქნები მეთქი? აი ესეთი ის მოხდა. ანუ იქაც კი მივიტანე რა. ხო, ეს ნეგატივი. მე ერთი გიორგია დამხმარია. ხო რა, ისი ზოგია სად გაექცე? მე ვარ უყურებო გიო ისო Facebook-ზე ახ შევდივარ. მე მარტო მაინტერესებს ჩემ ირგვლივ რა ხდება თქო. ყველაფერი რო გავიგო გავგიჟდებიო. ო მართალი. აი ჩემ ირგვლივო, აი ქსელისა და ტელევიზიის გარეშე რაც ხდებაო. სამსახური იქნება,
გზაზე, სახლში, ესე საკმარისია რა, თუ რამე უსიამოვნება შეხვდება. ძალიან მინდა მეც დავწიო თავი. YouTube არის ჩემი საქმე და YouTube-ის ხათა შორის არ არის ეგეთი მაგდენი ნეგატივი YouTube-ზე შენ აირჩევ, რაც გინდა ხო ეგრეა, კი და იმას უყურებ. YouTube-ი ძალიან მიყვარს. და ხათა შორის ვარ მომხმარებელი მე YouTube-ისა, მე თვითონ ვარ მაყურებელი. ხო, ეხლა ეგ ინფორმაციაც განა არ უნდა იცოდე რა ხდება. მაიც გაიგებ, კი. იქ რო არ შეხვიდე, ისედაც იცი რა კარგად გაიგე. მაგრამ მე ადრე ინფორმაციას ვიღებდი ხოლმე რადიოდან, ძვირფასებო. რადიო აი ძალიან სხვანაირია, რო ვერა ხედავ სიუჟეტს და მარტო ინფორმაციას იგებ. იმდენად ემოციური არ არის, მართლა ინფორმაციულად ყველაფრის საქმის კურსში ხარ. მაგრამ ტელევიზიაში ესეთი დაძაბული სახეები, მე კადრები რა მოხდა, როგორ მოხდა, ინტერვიუები თვითმხილველებისა და ნუ აი არ ვიცი, გაგაგიჟებს რა, ყოველდღიურ ეს რაღაცებს უყურებ. ეს იქნება ეგრეა. სტრესის, რა ვიცი. და თან როგორ გაბერილი ისინი იციან. ერთ-ერთს ეკითხებიან, როგორ უნდა დაისაჯოს აი ეს მონაზონზე. უნდა როგორ უნდა დაისაჯოსო და ერთმა თქვა უმაღლესი სასჯელი ეკუთვნისო, მეორემაც უმაღლესად უნდა დაისაჯოსო. მესამემ რა ვიცი, ესეთ კაცი უნდა გამოიყვანო და დაწვაო რა. აი სიტყვის მასალათა თქვა. და შემდეგ ჟურნალისტი ამბობს, რომ სოფელი ითხოვს ლინჩის წესით რომ ისაკნანო. ანუ ერთი ადამიანის აზრი გახადა მთელი მსოფლიო ის მოვლენა. რომელი სოფელი ითხოვდა, მან საერთოდ 2-3 ადამიანი იყო მისული სასამართლოსთან და პოლიციასთან. ბერავენ და აი გძაბავენ და ნუ არ და მერე გამოენთებიან და იტყვიან ხოლმე რომ აი მედიას ავიცრო. ну эти ситуации არ ვიცი ეგენი არ არის რა ჩემი გასარკვევი და ჩვენი საქმე მაგრამ ეს რაც ხდება ჩვენ გარშემო აი ეგ იმისგან დაიწყე ლაპარაკი თა რო შემეკითხა რომ სტრესი ხო არაფერი გადაგიტანია ბოლო ერთი თვის განმავლობაში ესე რაღაცა რომ მკითხა სტრესის მეტი რა გადამიტანია მეთქი ვის არ გადაუტანია სტრესი სტრესი არ არის ეს ცხოვრება ეს რა არის დედაშვილი რო გააძრობთ ხოლმე და ის რა кайსუნია ქამა სარილ გამიტო ნამო გავაჩერეთ მანქანა რაღაცნაირად ეს ყველაფერი შევძე უნდა მათ ეს უნდა უყიდო თეთრი ჩურჩხელა იმიტომ რომ ძალიან აინტერესებს და სულ მაგაზე მელაპარაკება ხო თეთრი ბოტასები აქ გიას მოკლეთ და წარა, მაგრამ გასარეცხია. ეხა ხან არ გაურეცხე მანქანაში გია. გაშრობაც ხო უნდა მაგას და არ ვიცი რა. ნახოთ ჩურჩხე. ნახეთ რა კარგი კაკალი. ეს არის კაკალი. რა მსვილი კაკალი. ხო. კი. ლამაზი. კარგად, აბა გაგეყიდოს, გაგეყიდოს. ნახეთ როგორ მოიღრუბლა და მოიღუშა. ნახეთ. უსპა შეიცვალა ამინდი, რა? ჩემი ტელეფონი აბრნელებს თუ მართლა ბრნელა?
Urublulia ki. Blena, blena. Oh, ma tez gai xadeba chuchelebi. Perat perat de bici teli tukide. Da, uchri la mazik. Ha, da gai xadeba jim bici. Shada skolashi tawal te khatan. Aj nevda. Mo astrep jana, tu meti tekzan tukide. Ki? Nu ulera. Mo astrep. Sădări mi-te o stăsulă. Am să hoși. O, bravo, ce-mi trebuie. Ai adgiri, ai ești. Am drosari, ho, mi-te uită în adgiri. Să vă mutieți o da problemă tori. Obitiți. Nahi, mă te ram de nairi. Da, ghe, harda, modi, iaba. Să mă gândesc. Nu mai citam probleme. Am avut problema. Ce ce trebuie, bine? Arui ce conda te va? Ho, albat. Ești în gamu altui mama. Ce trebuie? Mă gândi, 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 mă te trei agar gîn, dar mete iar tăcere. Tu mi tu mete sal moxtant. Sal. Nu doar mugeta. Da. Mă? Nu te bine ia. Da. Ne bine ia. Modi ce-am mi-l dedico? Nu-i ce-am mi-l dedico? Modi, ia că tu modi ce da hani, modi ia ba, nu-i de luna fost reacția. Modi de lico. Ți de limoie, ți-o nadam. Modi, modi. Am ismere. Acum. Mugă, ți-o n-am atrui. Drăgii, dacă îmi știu de obi, mi-divar scolaș. Ce mi de fa? Mateu ne-ți au bani. Te. Mă gândeam de bine? Mă va lăsa pe cântan. Mă gândeam de bine. Am amărut.